მადლობა. პირველ რიგში მადლობა ესეთი სივრცის შექმნისთვის, იმიტომ რომ მგონია რომ დღეს რა კრიზისის მომსწრე და რა კრიზისის წინაშეც ვდგავართ, ამის რეალური რეზისტენცია ამ ყველაფრის წინააღმდეგ და რეალური წინააღმდეგობა იქნება სწორედ ესეთი სივრცეების შექმნა. რაც შეიძლება მეტი, სადაც ვიცდებით, რომ ერთმანეთის ბრძოლების თანაკვეთა დავინახოთ და სისტემის კომპლექსურობა შევაფასოთ არა მხოლოდ იდენტიტეტის პოლიტიკის პრიზმით, არამედ ინტერსექციური ხედვით, იმიტომ რომ არ არსებობს მხოლოდ ერთი მარგინალური ჯგუფი, არსებობს სისტემა, რომელიც ჯგუფებს მარგინალურს ხდის, რათა შეინარჩუნოს თავისი დომინანტური პოლიტიკა. რაც შეეხება ქუიერ თემს, რადგან მე ქუიერ თემს პოლიტიკა, ქუიერ თემს და ქუიერ თემს პოლიტიკაზე უნდა ვისაუბრონ, კონცენტრირდები ამ ბოლო 10 წლის და უფრო მეტი წლის განმავლობაში რა დინამიკა იყო. რა ინგლისისაც ახლა ხედავთ, ეს ხომ ახლა არ დაწერულა, პრინციპში დიდი ხანია თვითონ ეს თანასწორობის პოლიტიკა საკმაოდ ზედაპირულად მიმდინარეობდა და ახლა ამის ასე ვთქვათ ნაყოფს ვიმკით. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ეს ჰარმონიზებული კანონმდებლობა, რომელიც გვაქვს, ერთადერთ ეფუძნება სამოქალაქო საზოგადოების ძალისხმევას და საერთაშორისო სტეიკჰოლდერების რეკომენდაციებს, რომელიც ერთგვარი პასიური შემსრულების როლში გვესახებოდა ხელისუფლება აქამდე და ამის შექმნა გარკვეული ასიმეტრია და აი ეს პოლიტიკური თანასწორობის პოლიტიკა არ გატარებულა. შესაბამისად, ახლა მარტის თვეში კარგად დავწუნდით იმაში, რომ კანონები მიარმიდა, რომ ნიველირება გავაკეთო ამ მიღწევების ნამდვილად, დიდი მიღწევებია, მაგრამ ხედავთ, რომ შეიძლება ერთჯერ დღეს ეს კანონები ისე გადაიწეროს, რომ ესე იგი ახალი კრიზისის წინაშე აღმოჩნდეთ და ეს თუ არ არის გამყარებული, ასე ვთქვათ, ძინეული რეფორმებით, ინსტიტუციური ცვლილებებით, საგანმანათლებლო იქნება ეს თუ ჯანდაცვის. გამოდის, რომ კანონი ისე შეიძლება დაიწეროს და გადაიწეროს, რა გავლენის ქვეშაც ექცევა ჩვენი ხელისუფლება. იქნება ეს დასავლეთის გავლენა თუ იმპერიალისტური რუსეთის, ხო? და აი ეს დიქოტომია, ხო, რა სულ აი ვართ აი ამ დიქოტომიურ ველში მუდმივად. და ასე ვთქვათ, ჩვენი კანონების მიერ, რა კანონების მიერ ვიღებთ, ამაზეა დამოკიდებული. შემდეგ ამ კანონების აღსრულება და ეს ინსტიტუციური ცვლილება, ეს ნება არც ერთმა ხელისუფლებამ არ გამოავლინა. ამ ასიმეტრიამ გამოიწვია ის, რომ პრინციპში მიღწევები არის მყიფე და მუდმივად შესანარჩუნებელი. მე არ ვიქნები კარგად პესიმისტური ჩავარდე, არც ისეთი მყიფეა, რა თქმა უნდა, ბევრი რამ შეიცვალა, განწყობების დონეზეც შეიცვალა, მაგრამ მუდმივად არსებობს რაღაცა რეგრესის რისკი. და რამ კიდევ ერთი რამაც გამოიწვია ეს არაძირეული ცვლილება და რამაც რაღაც შავხროლში შეისრულდა ეს ამდენი ძალისხმევა, არის საკითხით ინსტრუმენტალიზება, რომელიც ძალიან დიდი ხანია დაწყებულია. თვითონ ჰომოფობიით, როგორც სოციალური ფობიის ინსტრუმენტალიზება, რა ვიცი, სანამ საერთოდ ხილვადობის პოლიტიკაზე საუბარი დაიწყებოდა, მანამდე დაიწყო აი 2007 წელი, რო გამოსანით, როცა პრევენციური სულელობა მოეწყო ბათუმში. ასე ვთქვათ, გეი აღომის პრევენციისთვის, აი იქედან მოყოლებული მინდა ვთქვა, რომ ანუ ჰომოფობია, როგორც ესეთი სოციალური შიში, გახდა ინსტრუმენტი ძალუქების ქვამდე პირთათვის, ხო? და რეპიკანისთვის. და შემდეგ უკვე ხედავთ, რომ აი ეს ნარატივი ჯერ არის აი 2013 წელს ვიცით რაც მოხდა, ეს დიდი თავდასხმა და ეს ნარატივის ძირითადი გამშენებელი იყო ეკლესია.
და ჩვენ 2013 წლის უკვე 18 მაისს დავინახეთ, რომ იყო თქვათ იქ აქცია არათეოკრატიას, ხო? შემდეგ უკვე ამ ნარატივმა გახდა უფრო საერო. დავინახეთ ჯგუფები, რომლებიც წარმოიქმნენ და აჟღერებდნენ ამ ჰომოფობიურ ნარატივს, და შემდეგ უკვე ეს ხდება პარტიის სახით, გვევლინებოდა დღეს კრიზისი მოვს იმდენად, რამდენადაც ხელისუფლებას უკვე აღარ ჭირდება არც სხვისი სახელით ამ ნარატივის გაჟღერება, ის თვითონ აჟღერებს ჰომოფობიურ ნარატივს. თუ მანამდე შეგვეძლო თქვა, რომ ის არეწინააღმდეგება ჰომოფობიას გვაქვს დაუსჯელობის სინდრომი და მწვანე შუქს უნთერს, და პირველ პირში აღვივებს სიძულს. და რა თქმა უნდა, ეს არის კრიზისი და რა თქმა უნდა, ამას სჭირდება წინააღმდეგობა. რაც შეეხება კანონებს, მინდა უცებ და დაუბრუნდე ამ ასიმეტრიას, ამას წინათ ძალიან თვალში შემხვდა ესეთი სათაური მედიაში, რომ აი ბათუმში უკანონო მშენებლობები დააკანონეს. ანუ რამდენად აბსურდულია საერთოდ ეს გუშინ, რაც უკანონო იყო, დღეს კანონიერი ძალადობა რო შეიძლება გახდეს. აი ესეც რაღაცა ამ აბსურდში ნავიგირებაც უნდა რაღაცნაირად შევძლოთ ადამიანებმა, რომლებიც ჩვენი სხეულებით და ჩვენი რესურსით ვცდილობთ, რომ ვთქვათ, ჰუმანური ღირებულებები, და მე აქ არ ვიტყვი არც პროევროპულს, არც ლიბერალს, ან ჰუმანურ ადამიანის უფლებები დავაყენოთ პრიორიტეტად საზოგადოებაში. კიდევ ერთი ამბავი, რაც არის, ხო, ვისაუბრე ჰომოფობიით ინსტრუმენტალიზებაზე, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია და არანაკლებ მეორე მხარე, რომ თვითონ ქუიერ ჯგუფი და ქუიერ პოლიტიკა რაღაცნაირად ნიშასავით მოიკავა თითქოს მეორეს მხრივ, ასე ვთქვათ, ოპოზიციურმა, მე შემდეგ უკვე ოპოზიციურმა პარტიებმა, ნაციონალურმა მოძრაობამ და სხვა ოპოზიციურმა პარტიებმა, და ასე ვთქვათ, მხარდაჭერაც ისეთივე პრობლემური შეიქმნა ხშირ შემთხვევაში და ჩიხში მოგვაქცია. ანუ სუნთლად ტოლობის ნიშანს თუ ვერ გავავლებ, ვიტყვი, რომ ძალიან დიდი ფრუსტრაციის მიზეზი ნამდვილად იყო, იმიტომ რომ რთული გახდა ნავიგირება, როდესაც აქეთ თქვათ ეს პოპულიზმი ხდება მემარჯვენე ფლანგზე, ასე ვთქვათ, მაგრამ ასევე პოპულიზმია და ნიშის მოკავება შენს ნაცვლად, როცა აჟღერებენ თქვათ უფლებებზე, შენს ნაცვლად, როცა საუბრობენ და შენს ნაცვლად რომ გამოდიან ქუჩაში, ასეთი აქტორების მხრიდან, ანუ ეგრეთ წოდებულ მხარდაჭერას უწოდებდი მე ამას, და ამან კიდევ ერთი ჩიხი წარმოქმნა რა. ანუ ჩვენი სხეულები გავხდით რაღაცა საბრძოლოველი ორ ძალას შორის, პოზიციასა და ოპოზიციას შორის, ანუ და ჩვენს ტრავმებზე მართლაც და ჩვენს გამოცდილებებზე და ჩვენს ბრძოლაზე კაპიტალიზება დაიწყო, თქვათ, ამ ორმა ძალამ. და ახლა უკვე ჩვენმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ მთლიანად, ესე ვთქვათ, ფსონი დადოს ისეთ ელექტორატზე, რომელიც, თქვათ, მოიაზრება როგორც რაღაც ტრადიციული ღირებულებების მატარებელი, მაგრამ აი ესეთი სახელდებაც კი მე პრობლემებია, იმიტომ რომ აი ეს დაყოფა, რაც მოხდა საზოგადოების აი ასეთი დათიშვის პოლიტიკის შედეგად, არის ის, რომ ჩვენ ეს კრიზისის კვალწარმოება ხდებოდა მუდმივად, რომ არ გაჩენილი იყო არც სოლიდარობის სივრცე, არც თქვათ ქვემოდან ზემოთ რაღაცა ძალების მობილიზების სივრცე. და ამ კრიზისის, ვთქვათ, რეაქციულ რეჟიმში კრიზისის დაძლევაში ყოფილიყავით აქტივისტები თუ თემის წევრები, ხო? და კრიზისი ყოველთვის საჭირო იქნება იმისთვის, რომ სოლიდარობა არ შედგეს.
ძალაუფლების მქონე ჯგუფებისთვის კრიზისი იქნება ყოველთვის საჭირო იარაღი. და კრიზის ყოველთვის შექმნიან ისევ შიშებზე და ტრავმებზე მანიპულაციით. იქნება ეს ომის ტრავმა თუ იქნება ეს თქვათ ქვიერ თემისგან ტრის ხატის შექმნა და რა თქმა უნდა ხელისუფლებისთვის ეს ხო საერთოდ ძალიან ესეთი მომგებიან მესიჯად, მესიჯ ბოქსად იქცა, რომ ანტილიბერალური და ანტიდასავლური რიტორიკა დააფუძნოს ჰომოფობიაზე რა. ანუ რითიც ერთადერთი რითიც შეიძლება რომ თქვა მოსახლეობა საზოგადოება თქვა ღერძი ასე თქვა დაიმორჩილოს ეს განწყობები არის ის, რომ აი დაშინება მოხდეს, აი არ ვიცი გარყვნით თუ რაღაცა მორალური რაღაცა იმით რა ქვია შანტაჟით, რომ თითქოს აი დასავლეთი გვემუქრება ქვიერ ადამიანების შემოყვანი. ხო და ეს რაც შეეხება იდენტობის პოლიტიკას, აი ადრე უფრო შეიმჩნეოდა სხვადასხვა იდენტობის ერთმანეთთან ისეთი შეკავშირება, როგორც არ ვთქვათ ეროვნული იდენტობა, აი იყო ესეთი ფრაზა, რომ ქართველი გეი არ არსებობს, ხო? ესეც ასე თუ ისე თითქოს დაძლეული იყო შემდეგ წლებში და მიხვდნენ, რომ აი აქაც არსებობს თემი, მაგრამ ამ იდენტობის ვთქვათ სხვადასხვა იდენტობის ადამიანების სივრცე აი ამ ჯაჭვით, რომ აი ქართველი აუცილებლად დომინანტური იდენტობა უნდა არსებობდეს, რომელიც არის თან ვთქვათ მართლმადიდებელი, თან ჰეტეროსექსუალი, რაღაცა თითქოს გამრავალფეროვნდა ეს ხატი. და განწყობების კვლევამაც აჩვენა, რომ დაძლეულ იქნა, ანუ ეს ჰომოფობია არ არის უკვე იმდენად მისაღები და ეს რაღაცა ნაცრისფერი ველი თითქოს გაიზარდა რა, სადაც შეიძლება პოზიტიური განწყობები არ არის იმდენად გაზრდილი, მაგრამ ნეგატიურობა იკლო რა. ეს განწყობების ცვლილებაც პოზიტიური სურათი, რომელიც გვაქვს, ნუ გვაიმედებს იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება იყოს სივრცე солидарობის აქტებისთვის. солидарობის შეძლება იქნებ მოხერხდეს. солидарობაზე როცა ვფიქრობ, ანუ არ შემიძლია რა, ანუ არ გავიხსენო მაგალითად ნამოხანის მაგალითი. მაშინ როცა ქუიერ солидарობა ვერ მოხერხდა, ასე ვთქვათ, მაგრამ და ძალიან დიდი ფრუსტრაცია მოყვა იმ განცხადებას, ხო? აი ეს როცა რიონი აღმოჩნდა, რომ მხოლოდ თქვათ გარკვეული სექსუალობის და იდენტობის ადამიანებისთვის უნდა იდინოს რიონმა მოკლედ და არასხვებისთვის, ხო? და მაგრამ მიუხედავად აი ამ წყენისა და ფრუსტრაციისა, ამ მოძრაობაში მაინც მოხდა ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი солиდარობის აქტი და მინდა ესეც გავაჟღერო რა, ხშირად ეს ჩვენი აქტივიზმი დაიყვანება სიმბოლოებამდე, როგორიც არის მაგალითად ცისარტყელოს დროშა, ხო? არც აბრევიატურამდე და არც სიმბოლოებამდე არ დადის ადამიანი რა. ყველა ადამიანი მრავალგვარი იდენტობის მატარებელია. აი ეს არის მთავარი რაც უნდა გაიაზროს ალბათ ყველა მოძრაობამ. აი მემარცხენეებმა ალბათ უნდა გაიაზრონ, რომ მუშა არ არის აბსტრაქტული ცნება, ის არის ადამიანი, რომელსაც სქესიც გააჩნია, ორიენტაციაც გააჩნია და სხვადასხვა შრეში სხვადასხვანაირად ვიჩაგრებით, ხო? და ასევე გაგვაჩნია მაგალითად რელიგიური მწამსი და ეროვნება და ასე შემდეგ, ხო? და აი ეს მოზაიკა რაც თითოეული ადამიანია, ხო? აი ამის არ ხდება, ანუ ყველა ბრძოლას ყავს თავისი სამიზნე ჯგუფი. და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ დავინახოთ, რომ სამიზნე ჯგუფი კი არა, რაღაცა გაერთიანებაა საჭირო სხვადასხვა ბრძოლის იმისთვის, რომ ჩაგვრელი სისტემა ჩამოეშალოს. და რატომ გამახსენდა ახლა ნამახვანის ამბავი? იქ მოხდა, ასე ვთქვათ, აი ამ სიმბოლიკაზე აპელირება, როდესაც
თქვათ ქუიერ სოლიდარობა ვერ დაიდია მოძრაობამ. იქ რო შეგვეხედა იყო სიმბოლოები, მაგალითად ჯვარი, რაც იყო წამყვანი და ასევე იყვნენ ადამიანები ქალაქების სახელწოდებებით, ქუთაისიდან, ფოთიდან, ბათუმიდან, ხო? იქ სხვა იდენტობა, სხვანაირი წარმოჩენა მაგალითად არ მომხდარა არც ერთი ჯგუფის, ვინც თქვათ რიონისთვის იბრძოდა. და შემდეგ უკვე, როდესაც მოხდა თბილისში ეს ერთგვარი კონფლიქტი, არ შემიძლია რომ არ ვთქვა რომ უძლიერესი აქტი იყო, ქალბატონ მაკას მხრიდან, ეს ნაბიჯი, როცა მან თქვა რომ თუ არ შეიძლება დროშით ან ქუიერ სიმბოლიკით აქ მოსვლა, მოდი მე სახლში დავტოვებ ჯვარს და მოვახვალ ჯვარის გარეშე, ანუ იმ სიმბოლოს გარეშე, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია. ანუ ჩემთვის ეს იყო სოლიდარობა მისი მხრიდან, მის პიროვნულად მისი მხრიდან ალბათ რა, იმიტომ რომ დომინანტური სიმბოლო იყო მაშინ ჯვარი და მან თქვა დატოვა ის, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი იდენტობა არ ყოფილიყო თქვა ამ აქციებზე, ხო? თუმცა როცა ვლაპარაკობ სოლიდარობაზე და ამ პროტესტმა კიდე ერთი რამ დამანახა ცენტრსა და პერიფერიას შორის, თქვა ძალიან დიდი განსხვავება რა. დამანახა თბილისში როგორი ჩასაფრებული პოზიციიდან უყურებდნენ ამ აქტივისტებს. როგორ თითქოს ელოდნენ, როდის წამოკრავენ ფეხს, როდის იყვიან რამეს არასწორად როდის გამოვა, როდის იყვიან თუნდაც ამ ჰომოფობიურ განცხადებას რა. და როდესაც ეს მართლაც მოხდა და ის რაღაც ძალიან შეურაცხყოფელი განცხადება გამოქვეყნდა, რაღაც თითქოს აი ხომ ვამბობდი, რაღაც ესეთი განცხობა ტრიალებდა რა. ეს იყო რაღაც ძალიან დაბალი, აი არ ვიცი როგორ ვთქვა, რაღაცნაირი სნობიზმი, რომელიც ვთქვათ და მიუღებლობა ცენტრის მხრიდან, ანუ ელიტისტური მიუღებლობა თქვათ აქ ჩამოსული ადამიანების რა და ცუდი დახვედრა. ცოტა დრომა, ხო? ხო და ჩემთვის მაგალითად გაცილებით დიდი წონა აქვს იმერთ სოლიდარობის ჟესტს და ჩემთვის რეალობა იქ უფრო დგას, ანუ მაგას ქმედებაში, ვიდრე თუნდაც იმ განცხადებაში, რომელიც შემდეგ გაკეთდა რა. და მნიშვნელოვანია რომ დავინახოთ და აღვიქვათ და რაღაცნაირად დავაფასოთ ესეთი აქტები. ჩვენ სოლიდარობის აქტები არაერთი ვნახეთ ასევე კოვიდის დროს, კრიზისის დროს ასევე. და ეხლაც მარტის თვეში თვითორგანიზება ადამიანების ერთმანეთის დახმარება, ხო? და ზრუნვა ერთმანეთზე, რაც ძალიან ღირებულია. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ იმდენად მიჩვეული ვართ კრიზისს. მცირე კრიზისებისას ვერ ვერთიანდებით, აუცილებლად რაღაცა ძალიან დიდი კრიზისის დროს მობილიზდებით თითქოს, იმიტომ რომ მუდმივ კრიზისში ყოფნამ გამოიწვია ალბათ ეს. და მე ვისურვებდი, რომ მიუხედავად კრიზისებისა, აი იმ რეალურ რეზისტენციას მივმართოთ, რაც არის ერთმანეთის აღქმა, ერთმანეთის ბრძოლების დაფასება და საერთო ბრძოლების დანახვა და გაერთიანების უნარი, ზოგჯერ საკითხის ირგვლივ, ზოგჯერ ღირებულებების ირგვლივ. და აი ეს მარტო ეს მგონია გამოსავალი მოკლედ რა. და შეიძლება თვითონ როგორც თვით კრიტიკას ისე ვიტყვი, რომ შეიძლება აი ამ დიდი უნდობლობა, რაც NGO სექტორის მიმართაც არსებობს, იქნება არის იქედან გამოწეული, რომ რაღაცნაირად აი სივრცე ჯერ კიდევ ვერ შექმნა და ალბათ ჩვენი სტრატეგიის ნიშნული ნაწილი უნდა იყოს ეს, რომ თანაკვეთი სივრცეები შეიქმნას. ხო, იმედი განვითარდება.